12 წლის გოგოს დაღუპვის საქმეზე დედას დაზარალებული სტატუსი მიანიჭეს. Პროკურატურამ უკვე გადასცა ოჯახის ინტერესების დამცველს მასალები და მტკიცებულებები. Საუბარია დიდი ღომში პეტრიწის ქუჩაზე მომხდარ შემთხვევაზე. Ოჯახი მიიჩნევს, რომ ეს იყო განზრახ მკვლელობა და არაუბედური შემთხვევა. Ისინი საგამოძიებო უწყებას მოუწოდებენ დამნაშავის გამოვლენისკენ. Ახალ დეტალებს გიორგი კუჟინაძისგან გავიგებთ, ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. Teuna, icamde sanam visaubreb dazaralebuli statusis miniceabas tu randkitsebulebebi aqs aseve sagamozeba uqeba sakmeshi manamde chven vimqopebit akhla soredi madgila sadas 12 tsqlis gogonas tsxedari aghmoachines daipoves ak adgilobrivebma chemtan ertat imqopeba advokati Khatia Kurua romelits aghtsers savaraudot tu rogor vitardeboda situatsia im dros rodesats 12 tsqlis gogona savaraudot konkretulma pirebma სწორედ ამ ადგილზე შემოიყვანეს და მასე იძალადეს და შემდგომში მოკლეს. Ხატია, მოგესალმებით. Საკმაოდ ისეთი ადგილია ახლა ჩვენ სადაც ვიმყოფებით, რომ მაგვიხსნათ სავარაუდო მარშრუტი, როგორ ვითარდებოდა ასევე აქ სიტუაცია. კი ბატონო, კი ბატონო, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს არის დანაშაულის ადგილი. Ეს არის ის შემოსასვლელი, რომელსაც ასე ვთქვათ, დანაშაულის საწყის ეტაპად განიხილავს, როგორც გამოძიება ასევე ოჯახიც. Ანუ ეს არის ყველაზე ცუდი, ყველაზე რთული და ყველაზე ტრამული, ანუ ხედავთ მცენარეების განლაგებას, ბუჩქებს, პატარა ჯიშის ხეებს. Ანუ აქედან შემოიყვანეს 12 წლის გოგონა ძალ. საიდანაც იძულებით იქნა შემოყვანილი ანი, კი ბატონო. Და შემდეგ უკვე ასე კი, ეს ბილი კი იძულებით გამოიარა, კი ბატონო, და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ადგილი იმითაც, რომ მობილური ტელეფონი და ანუ შემოსასვლელიდან დაახლოებით 30 მეტრში იქნა აღმოჩენილი. Კი, ეს არის ადგილი, სადაც იპოვეს მობილური ტელეფონი, რომელიც იყო გამორთულ მდგომარეობაში და აქედან საკმაოდ მოშორებით, დაახლოებით 60-80 მეტრის რადიუსით იქნა ნაპოვნი უკვე გარდაცვლილი ცხედარი. Აი, ეს არის ტერიტორია, კი ბატონო, სადაც ნებაყოფლობით არც ერთ შემთხვევაში 12 წლის გოგონა არ გაივლიდა, ვინაიდან ეს ადგილი იმ დროისათვის 16 მარტის მდგომარეობით იყო გაუვალი, აქ ასეთი მდგომარეობა არ დაგხვდებოდა, ახლა შესაძლებელია აღიქვათ, ვთქვათ, ტერიტორიაც და ფართობით, თუმცა მაშინ ეს იყო მცენარეებით, ბუჩქებით, დაბალი ჯიშის ხეებით, ასე ვთქვათ, გაშენებული. რაც ახლა უკვე მოჭრილია და განადგურებულია, შეიძლება ითქვას შემთხვევის ადგილი. Აი, ესეც რომ აგვიხსნათ, რა პრობლემას ქმნის აღნიშნული ჩარევა მთავარ მტკიცებულებაში, ესე რომ ვთქვათ, ანუ განადგურებულია, რომ ვინაიდან ამ საქმეზე გამოძიება ამ ეტაპისთვის არ არის დასრულებული, რაც ასე ვთქვათ, დამატებით საჭიროებს მტკიცებულებების გამოკვლევას და ეს ადგილი იყო უმთავრესი მტკიცებულება, როგორც გამოძიებისთვის, ისე ვთქვათ, დაცვის მხარისთვის და ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის. პირვანდელი მდგომარეობით ამ ადგილის აღდგენა, ექსპერტიზის ან საგამოძიებო ექსპერიმენტის ჩატარება არის შეუძლებელი და კი ბატონო, თქვენ ერთ მნიშვნელოვან დეტალზე მინდა რომ დაგისვათ კითხვა. Აქ ტერიტორიაზე არის სათვალთვალო კამერის ჩანაწერები. Თქვენ ადვოკატებს საქმის მასალები გადმოგეცათ. Თუ ჩანს 12 წლის გოგონა როგორ მოდის ამ ტერიტორიის მიმართულებით, ის მარტო იმყოფება თუ არა და არის თუ არა დაფიქსირებული უშუალოდ ეს შემთხვევის ადგილი ვიდეო ჩანაწერში. მოგახსენებთ, სავარაუდოდ დამნაშავემ ეს ადგილი ძალიან კარგად იცოდა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ აქ არის სტადიონი და სასწავლო დაწესებულებები და განათებულიც არის გარშემო პერიმეტრი, უშუალოდ ეს ადგილი არის განათების გარეში, აქ არანაირი კამერა არ არსებობს და შესაბამისად ძალიან კარგი სტრატეგიული ადგილია დამნაშავისთვის თავისი განზრახვის სისრულეში მოსაყვანად. Მადლობა, თქვენ ხატია ყურუას ისმენდით, ის არის უფლებების საქართველოსთვის იურისტი. Ეს ორგანიზაცია იცავს სწორედ 12 წლის გოგონას ოჯახის ინტერესებს. ოჯახს უკვე გადაეცა დაცნეს ისინი დაზარალებულად, ასევე გადაეცათ მათ საქმის მასალები, ჯერჯერობით არ არის ექსპერტიზის დასკვნა ცნობილი. Სწორედ ამ ექსპერტიზის დასკვნის საფუძველზე გაირკვევა რეალურად რა გახდა 12 წლის გოგონას გარდაცვალების ზუსტი მიზეზი, იყო ეს უბედური შემთხვევა თუ იყო განზრახ მკვლელობა, თუმცა ოჯახს არ ჯერა რომ ეს იყო უბედური შემთხვევა. Გარდა ამისა ისინი საუბრობენ იმაზეც, რომ ცხედარს აღენიშნებოდა საკმაოდ ბევრი დაზიანებები სახის არეში, ასევე სხეულის ქვედა კიდურებსა და ზურგზე, რაც აძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ ეს იყო განზრახ მკვლელობა.